გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიორგი დანელია, კოპტერტექის თანადამფუძნებელი. კოპტერტექი არის DJI-ის ოფიციალური დილერი საქართველოში და დღეს მინდა ზუსტად ამ თემაზე ვისაუბრო. ეს არის DJI-ის ინდუსტრიული მიმართულება, M200-ის დრონი და Zenmuse Xt2 და Zenmuse Z30 კამერები. ეს სამივე პროდუქტი რაც ჩამოთვალე არის ინდუსტრიული დანიშნულების, როგორც უკვე გითხარით, M200-ს რაც შეეხება, M200 არის M200-ის სერიის, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი დრონი. M200 სერიაში სულ შედის 3 დრონი, M200, M210 და M210 RTK. ჩვენ შემთხვევაში გვაქვს M210. M200-ს აქვს ძალიან ბევრი ესეთი ფიჩერი, რომელიც სხვა დრონებს არ გააჩნიათ. მაგალითად, აქვს IP53 სტანდარტი, რაც იმას ნიშნავს, რომ მას შეუძლია ეფრინოს წვიმაში, ასევე შეუძლია ეფრინოს ქარში 12-დან 15 მეტრწამამდე, შეუძლია იმუშაოს -20-დან +40 გრადუსამდე ცელსიუსში და ასე შემდეგ. ამიტომაც ეს დრონი არის ერთ-ერთი ძალიან მძლავრი ინდუსტრიული დრონი. ასევე მისი ერთ-ერთი პლუსი არის ის, რომ შეუძლია ზიდოს 2 კამერა პარალელურად, როგორც ახლა თქვენ ხედავთ. ეხლა ამ მომენტში, როგორც უკვე გითხარით, არის დამაგრებული Z30-ის zoom კამერა და Zenmuse Xt2 dual კამერა, რომელიც გულისხმობს თერმული კამერისა და ჩვეულებრივი 4K კამერის ინტეგრაციას ერთ კამერაში და შესაბამისად გვაძლევს ორ გამოსახულებას ერთად. ინდუსტრიული დრონების დანიშნულება მსოფლიოში ბევრნაირია, მათ შორის იმედი გვაქვს, რომ მალე საქართველოშიც ძალიან აქტუალური გახდება მათი გამოყენება. მაგალითად, ინდუსტრიული დრონები შეიძლება გამოვიყენოთ სამძებრო სამაშველო სამუშაოებში, რადგან თერმული კამერით მაგალითად შესაძლებელია ადამიანის აღმოჩენა დაკარგვის შემთხვევაში ან რაიმე სხვა პრობლემის შემთხვევაში სითბური გამოსხივებით, ეს იქნება ზამთარში, თოვლში, წყალში, ტყეში თუ ასე შემდეგ. ასევე თერმული კამერის გამოყენება შესაძლებელია მზის პანელების შემთხვევაში, როცა დიდი ინფრასტრუქტურაზეა საუბარი, რთული არის თითოეულ პანელს დაუარო და შეამოწმო მისი ვარგისიანობა. ამ შემთხვევაში გამოიყენება თერმული კამერა, რაც ძალიან მარტივად იძლევა საშუალებას პრობლემის აღმოჩენის და შესაბამისად სწრაფი რეაგირების. იმედი გვაქვს, რომ საქართველოშიც აქტიურად დავიწყებთ ამ ტექნიკის გამოყენებას, რადგან შეიძლება ნამდვილად დიდი რესურსის დაზოგვა თერმული კამერის ხარჯზე და ინდუსტრიული დრონის ხარჯზე, სამძებრო სამაშველო სამუშაოები იქნება ეს თუ სხვა მიმართულებით მისი გამოყენება. რაც შეეხება Z30-ს, Z30, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ, წარმოადგენს ასევე ინდუსტრიული დანიშნულების კამერას, თუმცა მას გააჩნია ზუმი 30x ოპტიკალ ზუმი, რაც ჩვენი გამოთვლებით არის დაახლოებით 870 მმ, რაც საშუალებას იძლევა მაგალითად ქარისწის გულზე მოვახდინოთ ისეთი დაკვირვება, რომ ჭანჭიკის დონეზე ჩავიდეთ და ნახოთ, ესე ვთქვათ, თუ არის რამე პრობლემა და ნუ პრობლემის აღმოჩენის შემთხვევაში უკვე სწორი რეაგირება მოვახდინოთ მოკლე დროში. ამ შემთხვევაში აღარ გვიწევს ქარისწის გულის გაჩერება, იქ ლიფტით ან სხვა რაიმე საშუალებით ადამიანის ასვლა, ფიზიკური დათვალიერება და ამხელა ხარჯის გაწევა, როცა შეგიძლია უბრალოდ აფრინდე და რამდენიმე წუთში დაადასტურო ვარგისიანობა რაღაც პროდუქტის. მოკლედ, სამივე პროდუქტი, რაზეც ახლა ვისაუბრეთ, არის ძალიან საინტერესო თუ სწორად გამოვიყენებთ და ძალიან მიხარია, რომ საქართველოშიც ეს მიმართულება ვითარდება და იმედი გვაქვს, რომ კიდევ უფრო განვითარდება და შესაბამისი სამსახური იქნება ეს სახელმწიფო სტრუქტურა თუ კერძო კომპანიები, მას თავის დანიშნულებისამებრ ძალიან საინტერესოდ გამოიყენებენ. ჩვენ ასევე შეგვიძლია ეხავე ვიფრინოთ, გავტესტოთ რეალურ დროში, როგორ მუშაობს ეს ყველაფერი, მეც ძალიან მაინტერესებს. ეხლა ვიმყოფებით ლისის ტბაზე და შეგვიძლია ვიფრინოთ, დავაკვირდეთ მათ მუშაობის პრინციპებს, ეს იქნება Z30 თუ თერმული კამერა, ავეწყოთ და ავფრინდეთ. ოკეი, როგორც ვისაუბრეთ, შეგვიძლია ავფრინდეთ. და ვნახოთ თუ რა შეუძლია Z30-ს. მოკლედ, ავფრინდით, სხვათა შორის ძალიან საკმაოდ ძლიერი ქარი არის და რეალურად ქარის ტესტიც გამოგდის ეხა, იმიტომ რომ საკმაოდ უბერავს. შეგვიძლია მოკლედ ვნახოთ Z30-ის ზუმის ეფექტი. ჩვენ რეალურად ვიმყოფებით ლისის უკანა მხარეს და შეგვიძლია დავზუმოთ წინა მხარეს, სადაც ხალხი სეირნობს და ვნახოთ რამდენად შეგვიძლია ვისარგებლოთ ზუმის ფუნქციით. და სანამდე რეალურად რაც ყველაზე მთავარია. ოკეი. 9x ზუმი, 20, 27x და 30x მაქსიმალური ზუმი. ამ შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ ვიდეოში, როცა ხარისხს შევხედავთ, რომ ეხა არის საკმაოდ ძლიერი ქარი, რაც სტაბილიზაციას უშლის ხელს, თუმცა შეგვიძლია ამ შემთხვევაში დავაკვირდეთ ზუმის მაქსიმალურ შესაძლებლობას.
აშკარად ვიბრაცია და ქარი ნამდვილად მოქმედებს ამ შემთხვევაში. შეგვიძლია ასევე გადავიდეთ ციფრულ ზუმზე, მაგალითად. თუმცა რა თქმა უნდა ეს ხარისხზე აისახება პირდაპირ მნიშვნელობით. ოპტიკური ზუმი მაინც თავის ეფექტს შვება. და ეხლა უკან რეალურად გვაქვს ესეთი სურათი. დამეთანხმებით რაღაცისთვის დასაკვირვებლად ძალიან ძლიერი ხელსაწყო არის. მაგალითად შეგვიძლია ვნახოთ ჩვენი მანქანა, რომელიც ამ მომენტში დავტოვეთ გზის იქით ამ მხარეს და რომელთანაც, ვიცი, შეიძლება 200-300 მეტრი გვაშორებს. მანქანის ნომრის გარჩევადობის საშუალებას გვაქვს. ასევე შეგვიძლია ვნახოთ მაგალითად ერთი ნაპირიდან, ლისის ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირისკენ ხედვა თუ რამდენად შეგვიძლია მოვიტანოთ იქითა სანაპირო სურათში. ამას აუცილებლად ვნახავ რუკაში რამდენი მეტრი გვაშორებს რეალურად. ეს ძალიან მაინტერესებს ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირამდე სიგრძე და აუცილებლად ვნახავ. ეს არის 30x ოპტიკური ზუმის შემთხვევაში დაზუმვის შესაძლებლობა. ანუ რეალურად ადამიანები ჩანან როგორ მოძრაობენ იქით ხარეს. მართალია სახეებს ვერ ვხედავთ, იმიტომ რომ საკმაოდ გრძელი მანძილია, თუმცა ადამიანების მოძრაობა, მათი გარჩევა, სიმაღლის, სქესის და ასე შემდეგ შესაძლებელია. ეს ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია და ზუმ-აუთის ეფექტი ისევ რეალურად ვიყურებით აქედან. შეგვიძლია ასევე გავიდეთ ცოტა შოურს, ანუ დრონით და გადავიღოთ სელფი და გამოვჩდეთ თუ საიდან ვმუშაობთ ამ შემთხვევაში. 250 მეტრი ზუსტად. შეგვიძლია ხა მოვბრუნდეთ და ვნახოთ 250 მეტრის სიშორიდან რა ეფექტის მიღება შეგვიძლია Z30-ის წყალობით. ოკეი, დავიწყოთ. ეხლა 9x-ით ვართ დაზომული. 21, 22x და რეალურად 27x ზუმის ეფექტი, რაც იმას ნიშნავს, რომ სახეების გარჩევაც არის შესაძლებელი ამ შემთხვევაში. 250 მეტრის სიშორიდან რეალურად შეგიძლია გაარჩიოს სახე ადამიანის ძალიან კარგი შედეგი არის მგონი. რადგან როგორც წესი თუ რაიმეს აკვირდები, ეს იქნება ელექტროანძა, ქარის წისქვილი თუ სხვა დიდი დანადგარი, უფრო მეტად შესაძლებლობა გაქვს მისვლის ვიდრე 250 მეტრია, რა თქმა უნდა. ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან კარგი შედეგი გექნება თუნდაც 100 მეტრზე, 50 მეტრზე და ასე შემდეგ. ოკეი, და რა თქმა უნდა, ზუმ-აუთი ისევ უკან. რომ დავინახოთ ესე ვთქვათ რეალური მანძილი თუ საიდან ხდება მოზუმვა. ზუსტად 250 მეტრის შედეგი არის ეს. ოკეი, მოდი ახლა ვნახოთ რა შეუძლია Xt2-ს. ამ შემთხვევაში დავაკენეთ Xt2 მარტო, იმიტომ რომ თვითონ Xt2 წინა მორბედზე განსხვავებით არის dual კამერა, როგორც უკვე ვახსენე, შესაბამისად ორივე კამერის ხარდაჭერა აქვს და შესაძლებელია პარალელურად უყუროთ როგორც ჩვეულებრივ გამოსახულებას, ისე თერმულ გამოსახულებას. ავფრინდეთ და დავაკვირდეთ რეალობაში Xt2-ს თუ როგორ მუშაობს ეს. ოკეი, ავფრინდით და დავაკვირდეთ Xt2-ს მუშაობას. თან სხვათა შორის ბნელა უკვე დაღამდა, მზე ჩავიდა და განათების მხრივ შეგვიძლია ეგეც კი ვნახოთ თუ რა შეუძლია Xt2-ს low light-ის შემთხვევაში. ქარმაც მოიმატა. მოკლედ ყველანაირი ტესტის საშუალება გვაქვს. აი აქ ვდგავარ ხარ რეალურად მე. ეს თერმულ გამოსახულებაში ჩვენ რეალურად სიმაღლეს არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში რაღაცა დიდ ეტაპამდე. მაგალითად შეგვიძლია წავიდეთ შორს 50 მეტრი. რეალურად ვიმყოფებით 70 მეტრის მოშორებით ჩვენგან, ანუ დრონი იმყოფება 70 მეტრის მოშორებით ჩვენგან და რეალურად ჩანს გამოსახულება ჩვენი სითბური გამოსახულება. შეგვიძლია დავზუმოთ 2x-ით მაგალითად და ჩანს ორი ადამიანი, რომელიც ვართ ჩვენ და მესამე, რომელიც ეფარება ხეებს.
თუ შეიძლება რომ გამოიწვიო ცოტა. ხეს გამოცდი და გამოჩდი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია ამ კამერის ახალის ძვირთან შედარებით, Xt პირველთან შედარებით არის ტემპერატურის გაზომვა რეალურ დროში, ანუ გადამუშავების გარეშე რეალურ დროში შეუძლია გაზომოს ტემპერატურა თერმულზე, მაგალითად აჩვენებს 22 გრადუსს ამ ეტაპზე ჩვენზე, როცა მოვნიშნით. ამ შეგიძლია თითის მონიშნით რეალურად მონიშნო ტემპერატურა და გაზომო ეს. დაზუმვის საშუალება Xt-ს აქვს 8x-მდე, ანუ 8-ჯერ სუმავს. შეგვიძლია ეს გამოსახულებაშიც ვნახოთ. ეს არის 8x-ით დაზუმული გამოსახულება, სადაც შეგვიძლია ჩვენი თავები ვიპოვოთ ახლა. ეს ყველაფერი არის 70 მეტრის ეფექტი, მეგობრებო, მინდა შეგახსენოთ. ტემპერატურის გაზომვა გამოვიყენოთ ისევ. აი ხა აჩვენებს რეალურ ტემპერატურას. ანუ დაზუმული შემთხვევაში ტემპერატურას რა თქმა უნდა ბევრად ზუსტად აჩვენებს, იმიტომ რომ ზუსტ წერტილს ნიშნავთ ამ შემთხვევაში 24 გრადუსი არის ჩვენი ტემპერატურა. თუ დავაკვირდებით სარბენ ბილისის მიდამოებში ჩანს ესეთი გამოსახულება. ასევე აქვს ამ კამერას იმის შესაძლებლობა, რომ შეცვალოთ მოუდები, რეჟიმები და სხვადასხვა ფერებში აღიქვათ ეს ყველაფერი. და სხვადასხვა რეჟიმებში სხვადასხვანაირად აჩვენებს ადამიანს. არის რაღაც რეჟიმები, სადაც უფრო კარგად აღიქმება, ესე ვთქვათ, თერმული გამოსახულება. და ნუ როცა სიშორეში ხარ, შეგიძლია უბრალოდ გამოიყენოს ზუმის ფუნქცია. 4-ჯერ და 8-ჯერ დაზუმვა ძალიან კარგ ეფექტს იძლევა, როგორც ჩანს. და დამერწმუნებით ალბათ, რომ რეალურად სამაშველო სამუშაოებისთვის არის იდეალური ხელსაწყო, ერთ-ერთი იდეალური ხელსაწყო, მაგალითად ყაზბეგში ან მაღალმთიან აჭარაში როცა ხდება ადამიანის დაკარგვა, ამ შემთხვევაში ხდება გამოსაძახებელი ვერტფრენის გამოძახებას უნდა ძალიან დიდი დრო, მის ტექნიკურ გამართვას, მერე ჩამოსვლას და ასე შემდეგ. სამაშველო სამსახურებისთვის რეალურად ჩემი აზრით არის მისწრება ეს კამერა ამ დრონით. შეგვიძლია რეალურად გადავფრინდეთ ლისის მხარეს. საკმაოდ შორიდან შეიძლება 100-150 მეტრიც იყოს ამ ობიექტამდე ეხა დაშორება, თუმცა დაზუმვის ეფექტით ძალიან კარგი შედეგის მიღება შესაძლებელი, რომ იპოვა ადამიანი თუნდაც რა ვიცი, გადაარჩინო ან ასე შემდეგ დააკვირდე მას ამ მიმართულებით. ესეც ასე მეგობრებო, ამ ვიდეოს რეალური მიზანი იყო ის, რომ გაგვეზიარებინათ ცოდნა და გამოცდილება, რაც ჩვენ გაგვაჩნია ამ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ უყურეთ ამ ვიდეოს. ჩვენ კი მაქსიმალურად ვეცდებით ამ მიმართულებით, რაც შესაძლებელი იქნება ყველანაირი ცოდნა, გამოცდილება, ტექნიკური სიახლეები გაგიზიაროთ და რაც თავარია გისურვებთ უსაფრთხო ფრენას. დროებით.